ომის დაწყების თანავე გაკეთებული განცხადება ესეთი ძალიან კაფიოდა ხისტი რომ საქართველოს არ შეუერთდება სანქციებს მაშინ როცა ვიცით რომ საქართველოს გარკვეული სანქციებისთვის მიერთება მაინც მოუწევდა და მოუწია კიდევაც და თანაც ну მე ამაზე არაერთხელ მილაპარაკია ვიცით რომ ეს სანქციების თემა ძალიან მკივნეული და მძიმეა ყველა ქვეყნისთვის და რომ გადავხედოთ ჩვენ სამეზობლოსაც ევროკავშირსაც და ასე შემდეგ არ არის ერთმნიშვნელოვანი ხომ სიტუაცია მაგრამ ყველა რაღაცნაირად ახერხებს რომ მაქსიმალურად თავი აარიდოს სკანდალს და ამ სამწუხაროდ პრემიერ-მინისტრმა პირდაპირ ესე იგი შერგო თავი ამ სკანდალში ჯობდა თუ აი ესეთი საჩუქირო პოზიცია ჰქონდა საერთოდ თავი აერიდებინა კომენტარებისთვის პირველ დღეებში მაინც ხომ და ну ახლა მაგალითად აი გუშინდელი განცხადება იგი ეკითხება ძალიან არასასიამოვნოდ და ცუდად ხო რაღაც აი ალტინფოს ტიპის ტექსტს გავდა ეს ყველაფერი რომ აი უკრაინამ ხო აი სადამდე მიიყვანა და თავისი ასე იკითხება ხო კონტექსტში თუმცა შეიძლება ეს არც ქონდა მიზნად მაგრამ ანუ არასწორი საუბარია დიპლომატიური კუთხით გულისხმობთ ხო თუნდაც იმ დასავლეთ პარტნიორებთან ურთიერთობას არ ვიცი თუ ეს ასე ასეთნაირად მეტყველ ადამიანს რა უნდა პრემიერ-მინისტრად არ ვიცი მაშინ ხო ეს ხო არ არის უნიშნულო თანამდებობა და შესაბამისად მე რამდენად გვხვევს ეს ადამიანი სერიოზულ სკანდალში ხომ და ამას დიდი ზიანი მოაქვს საქართველოსთვის და შორს მიმავალი თან ეგეც ვიცით კარგად აი ბატონი კახი კალაძე მაგალითად აკეთებს ძალიან კარგ ბუჩასთან დაკავშირებით ძალიან კარგი განცხადება ჰქონდა როდესაც ეს სულის შემძრელი კადრები იყო რაც ყველამ ერთად ნახეთო და ფიქრობთ რომ ანუ პრემიერის მხრიდან გარკვეულწილად უნდა იყოს უფრო მეტი მოზომილობა ამ საკითხთან მიმართებაში და უფრო მეტი მკაფიოობა ხომ ამას გულისხმობთ უფრო მეტი პროფესიონალიზმი უნდა იყოს ეს პრემიერ-მინისტრი არის უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობა. ნებისმიერ მის სიტყვას ყურადღებით უსმენს როგორც მთელი საქართველოს მოსახლეობა, ასევე არაფერი არ გამოეპარება არავის საერთაშორისო არენაზე. მან ეს კარგად უნდა გაიაზროს და შესაბამისად თუმცა ეს რა არის როდესაც მან პირველად გააკეთა განცხადება მაშინ ამ სანქციებთან დაკავშირებით. გვახსოვს თუ რა ძიმე შედეგები მოყვა ამას და შემდეგ ასე ვთქვათ ეს მისი არასწორი ნაბიჯი საქართველოს საზოგადოებრივამ ფართო საზოგადოებრივამ საბედნიეროდ გადაფარა იმ უპრეცედენტოდ მრავალრიცხოვანი აქციებით რომელიც უკრაინის მხარდასაჭერად რომელიც გამართა თბილისში და უკრაინის პრეზიდენტმა სპეციალური მადლობაც კი გადაუხადა ქართულ ხალხს და თითქოს აი ეს შეგვეძლო მაშინ გარკვეულ შეცდომაში ან რაღაცაში გაგვეტარებინა და ამ ნორმალურ მაჟორულ ნოტაზე დასრულებულიყო იმ მომენტში ეს ეპიზოდი და სამწუხაროდ პრემიერ-მინისტრმა ორი დღის მერე სპეციალურად მოიწვია მთავრობის ხდომა კამერების თვალწინ სადაც ეს თავისი სვლა და განცხადება კიდე უფრო გააღრმავა 9:00-იანი ლექციით, რამაც უკვე საერთოდ გააღრმავა ესე იგი საქართველოს სკანდალური მდგომარეობა და ამას უკვე მოყვა ელჩის გამოწვევა უკრაინის მხრიდან. რითი ახსნა მე ეს ყველაფერი უკვე მიჭირს სიმართლე გითხრათ, მარტო მისი მოუქნელობით, აი არ ყოფნის რა მისი მოუქნელობა და ვთქვათ შეზღუდული ასე ვთქვათ, ცოდნა თუ შესაძლებლობები ამის ასახსნელად.